მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ჩემო გამომწერებო, დღეს 2021 წლის 8 თებერვალია და მთელი საქართველო და მათ შორის მეც არაჩვეულებრივ დღესასწაულს აღვნიშნავთ, რომელიც საქართველოს დიდმა მეფე დავითმა აჩუქა. ის ხომ ზრუნავდა თავის ქვეყანაზე, საქართველოს საზღვრები გააფართოვა, ბევრს აშენებდა, მაგრამ მთავარი ის არის, რომ უბრალო ადამიანებზე ზრუნავდა. დღეს წავიკითხე ამის შესახებ და ჩემთვის ეს აღმოჩენა გახდა. უბრალოდ კი არ ზრუნავდა, მათ რჩევებს ისმენდა. მართალია, ეს ძალიან დიდი ხნის წინ იყო და კონკრეტული მაგალითები არ მაქვს, მაგრამ რადგან მათ რჩევებს ისმენდა, უთუოდ ისეთი რჩევები იქნებოდა, რომლებიც სწორედ მათთვის იყო საინტერესო. და დღეს მთელი სულითა და გულით გილოცავთ დავითის დღესასწაულს, დავითობას. და უფალს თხოვ, დაუბრუნე დავითი საქართველოს მიწას, თუნდაც ერთი დღით, და ეს დღესვე მოხდეს, რომ ქართველი პოლიტიკოსები სიბრძნით დააჯილდოვოს და მეფურად დაემუქროს, რომ დასჯის, თუ არ დაიწყებენ ზრუნვას იმათზე, ვისთვისაც არსებობს საქართველო, უბრალო ხალხისთვის. ვინ არიან ეს უბრალო ადამიანები? მეზოები კი არ არიან. ესენი არიან სხვადასხვა ადამიანები, სხვადასხვა პროფესიის ადამიანები. პოლიტიკოსები კი არ არიან. ესენი არიან ადამიანები, რომლებიც პოლიტიკოსებისგან სწორ გადაწყვეტილებებს ელოდებიან. და გთხოვ, უფალო, მიეცი ქართველ ადამიანებს სიბრძნე, რომ სწორად იყვნენ ორიენტირებული იმათი არჩევის დროს, ვინც მათ ხელისუფლებაში წარმოადგენს. დღეს გაოცებული ვიყავი, როცა ევრონიუსში წავიკითხე, რომ მსოფლიოს ყველაზე დიდი ქვეყნის, სუპერ სახელმწიფოს, ამერიკის შეერთებული შტატების ლიდერი, ნახევარი საათი ესაუბრა უბრალო ქართველ, არა, უბრალო ამერიკელ ქალბატონს, რომელმაც პანდემიის გამო სამსახური დაკარგა. მან სამსახურიც უშოვა, ჯანმრთელობის შესახებაც კითხა, მისი პრობლემების შესახებ კითხა და მისი ფოტოც არის. თუ მოგინდებათ, გამოგიგზავნით. სწორედ ეს არის ის პოლიტიკა, რომელზეც გამუდმებით ვლაპარაკობ და რომელზეც სამწუხაროდ არანაირი წარმოდგენა არ აქვს არც ერთი პოსტსაბჭოთა ქვეყნის პოლიტიკოსს. ეს მარტო საქართველოს არ ეხება, ამიტომაც ცხოვრობენ ცუდად. მაგრამ დღეს დღესასწაულია და ავწიოთ ჯიქები, მეგობრებო, ქართული ერის დიდების, დიდი ქართველი ხალხის სადღეგრძელო შევსვათ. გაუმარჯოს დიდ საქართველოს, მსოფლიოში ყველაზე ლამაზ ქვეყანას და ყველაზე კეთილ ხალხს, რომლებიც იქ ცხოვრობენ. გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, სიხარულს, ყველაფერს საუკეთესოს და კარგ განსხვავას. Hello. Michelle. Hi, Mr. President. I was laid off in July. It's the first time I've been laid off in my life. On Facebook, I connect with others who are going through the same thing. I decided to write a letter to President Biden to tell him how I felt. He read it, and then he called me. How are you, Michelle? Well, I wrote to you because, you know, I was laid off in July, and it's just been a tough time as far as trying to find work. Working is part of who you are. My dad used to say a job is about a lot more than a paycheck. It's about your dignity, it's about your respect, it's about your place in the community. I've been saying a long time, the idea that we think we can keep businesses open and moving and thriving without dealing with this pandemic. It's just a non-starter. We're putting together a plan that provides for emergency relief to people in desperate need now. Everything from mortgage payments to unemployment insurance to rental subsidies to food security for children. It provides for some small and medium-sized businesses to be able to open. We're so glad that you are. We're so glad that we have you focusing on that. Well, I think we're going to get 100 million shots in the next 100 days in people's arms.
I finally got my parents an appointment. They're getting their vaccines today. Oh, great. Great, great, great. I admire your sense of responsibility and your desire to work. What I related to you was when you talked about your father and how he had felt like he lost his dignity when he lost his job. And I think more than an income is that feeling needed and having a place to go. So I can't tell you how appreciative I am that you called me. Can my daughter say hello to you? Of course. Mr. President, how are you? I'm good. How are you? So nice to speak to you. You should be very, very proud of your mom. That's why I called when I read the letter. I admire her determination, her commitment. It's pretty impressive. And so are you. So are you. Thank you. Keep the faith. Thank you so much. All right. Bye-bye. Bye-bye.